Pliadelebi, umaglesi განვითარების რასა. Უკონფლიქტო ცივილიზაციის პლიადელთა ვარსკვლავიდან. Ისინი სულით ხელოვანები არიან. Და ენერგეტიკული არხებით განვითარებენ მეცნიერებას დედამიწაზე. Პლიადელთა შვიდი ვარსკვლავია კუროს თანავარსკვლავედიდან. Ufologebi თვლიან ჩვენს უახლოეს მეგობრებად. Მუშაობენ დედამიწაზე აგრესიის წინააღმდეგ. Თავიანთი სულიერი და ტექნიკური პრაქტიკიდან გამომდინარე. Ფიზიკურად 2.5 მეტრის სიმაღლისანი არიან. Ბავშვები დედამიწაზე ხდებიან ცნობიერები. Ამრასის წყალობით. Აი ზუსტად ასეთ ბავშვებს ჩვენ ინდიგოს უწოდებთ. Ანუ მშობლებისგან განსხვავებით ცნობიერებით უფრო უმაღლეს დონეზე დგანან. Და ყველაფერს ადვილად იგებენ მატერიალურ თუ სულიერ მხარეში. Ისინი ბავშვებს სპეციალურ კრისტალს აძლევენ. Ეს რასები დედამიწაზეც მოღვაწეობენ და გვეხმარებიან ჩვენ. Mati Beladi Aștar Șerania Merve Simcruividan Ganzo Milebidan Megobari de Damhmare de Damicis Isini Mudam Cventanarian Ubralot Ises Rapat Vitar de Badamiani Katsobrioba Materialuratrum Vegaram Cnevs კოსმიური ძალების სახეცვლილებას განვითარებას მასში თავარანგელოზია და ის ზეციური დასი რაც ჩვენ ვიცით ღმერთს შეუძლია 1000 სახე მიიღოს ის ხომ ყველაფერშია სულიერსა და უსულოში რა თქმა უნდა გადარჩება კაცობრიობა განა ღმერთი მიატოვებს სულიერ სამწყსოს თვით ადამიანი ხომ ხატება და მსგავსება ღმერთის. Ბრძოლა კოსმოსში მოგებულია. Ეხლა 21 საუკუნია. Მერწყულის წყალობის ეპოქა. Რაც უფრო ვითარდება სამყარო ცოდნის მხრივ. Მით უფრო აქტიურდება ბოროტი ძალა. Ვერ უძლებს ზეციურ ენერგიებს, ვიბრაციებს და იგონებს მზაკვრულ ხრიკებს. Ძალიან მალე ყველაფერი გაცხადდება და გამოაშკარავდება. Ხდება სულიერი და უსულო სამშვინველით ადამიანების დაყოფა, გაწმენდვა უმთავრესად ეგოსგან და იმ მანკიერი მხარეებისგან, რაც კაცობრიობას ღუპავს. Სამყაროში არის თეთრი და შავი საძმო. Როგორც სიცოცხლე და სიკვდილი.
დღე და ღამე, სიცივე და სიცხე. Აქედან გამომდინარე, რაც უფრო ხელოვნური და ციფრული ხდება სამყარო ტექნიკურად, ადამიანი ღვთიურ ცოდნას მასში კოდირებულს ივიწყებს, კარგავს. Ამიტომაც თავს იჩენს სტიქიები, ინფექციები, მიწის ძვრები და სხვა. Მაგრამ ყველაფერი მაინც უზენაესის ღმერთის დაშვებით ხდება, კაცობრიობის გამოსაფხიზლებლად. Ადრე თუ ცალკეულ მოქალაქეს ჰქონდა კარმა წინაპრებიდან, ეხლა მთლიანად დედამიწას დაუმძიმდა კარმა. Კარმა ინდურად ადამიანის არასწორ ბოროტ ქმედებებს ნიშნავს. Საჭიროა ამ დედამიწის კარმის გასუფთავება, გაწმენდვა, რათა კაცობრიობა გადარჩეს და ეს მოხდება უპირობო სიყვარულით. Thank you.